მოგესალმებით ბატონო თეგნის, დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით და გამონახეთ, რომ თითქმის 2 წელი გავიდა, რაც თვითმმართველობის კოდექსში ცვლილებები შევიდა და ამოქმედდა შესაბამისად ის ცვლილებები, რაც პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა. გვაინტერესებს სამინისტროს შეფასება, როგორი არის ამ 2 წლის განმავლობაში განხორციელებული საქმედებები და კმაყოფილი ხართ თუ არა შედეგებით. რას უკრულია ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იყო, როდესაც ჩვენ მივიღეთ ახალი თვითმმართველობის კოდექსი. რომელმაც განსაზღვრა უფლებამოსილების კაფეო გამიჯვნა, განსაზღვრა ყველა გამგებლისა და მერის პირდაპირ არჩევითობა და რეგულირა სხვა საკითხები, კონკრეტული თემები. ჩატარდა არჩევნები, შესაბამისად უკვე ყავს ახალი თვითმმართველობის ორგანოები ამ კოდექსის საფუძველზე. მინდა თქვა, რომ თავად კოდექსში შევიდა შემდგომ უკვე დამატებით ცვლილებები, კერძოდ რომელიც დაკავშირებული იყო მოქალაქეთა მონაწილეობასთან დაკავშირებით, ასევე სხვა კანონებში შევიდა ცვლილება, რომელმაც მთლიანად უნდა უზრუნველყოს დეცენტრალიზაციის პროცესის უფრო მეტად გაღმავება და ამ მხრივ ბევრი თემა არის მნიშვნელოვანი. შეიძლება ითქვას, რომ პროცესი მიდის, იცვლება დამოკიდებულება მუნიციპალიტეტების მხრიდან. თავარი ამოცანა იყო, რომ მოქალაქეების მიმართ ანგარიშვალდებული რგოლი მიგვიყო და არ ყოფილიყო ის ვერტიკალზე დამოკიდებული. როგორი არის მიაღწიეთ შედეგს? ანუ ამბობთ, რომ თავარი ამოცანა იყო. ვერტიკალური შედეგი აბსოლუტურია, იმიტომ რომ მაინც ტრადიციები, პოსტსაბჭოთა ტრადიციები თავის როლს თამაშობს, მაგრამ უკვე ცალკეული ძალიან მეორე მაგალითი იყო, როდესაც გამგებლებმა და მერებმა იძნეს ანგარიშვალდებულება მოსახლეობის მიმართ და ამას ჩვენ ხედავთ ყოველ მაგალითი შეგეძლიათ დასახელოთ. მე მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ აი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფინანსური წყარო, რაც ისინი იღებენ კაპიტალური ტრანსფერების სახით, არის რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდი. ჩვენ დავანერგეთ სრულიად ახალი სისტემა, ადრეც ხდებოდა აბსოლუტურად სუბიექტურად, ახლა არის ევროკავშირთან შეთანხმებით სამოქმედო გეგმაში შეტანა რეგიონის კრიტერიუმები, შეფასება და ამავდროულად ამ პროცესში, როცა ამ პროექტების წარმოდგენა ხდება, ჩვენ ხვდებით რამდენად უწევთ მოქალაქეების ინტერესების გათვალისწინება. ადრეს იყო ყველაფერი პირიქით. ანუ თბილისში წდებოდა რა რომელი გზა უნდა გაკეთებულიყო თუ რომელი რა ობიექტი უნდა გაკეთებულიყო ადგილზე, ამიტომ ეს ხშირად იყო სოფელში ქონდა სიტუაცია, რომ რაღაცა რაც ჩანდა ლამაზად, ის გაკეთდებოდა და იმ სოფელში წვლილი ეს აღარ არის ასეთი სიტუაცია. დღეს ეს სიტუაცია არის პირიქით, იმიტომ რომ თვითონ სისტემა შეოქმენით ამ პროექტების შერჩევის იდეგვარი, რომელშიც საკრებულოს და გამგებლის ფუნქციები თავა. და რადგან ფუნქცია არის თავი, მათ იგზნის პასუხისგებლობა, რომ მოქალაქეებმაც იგზნ მიხვდნენ, რომ მათ შეუძლიათ ასე ვთქვათ დააყენონ საკითხები გამგებლობისა და მუნიციპალიტეტის წინაშე და შესაბამისად ეს შედეგები გვაქვს. ესაც ამბობთ, რომ მოქალაქეებმა იგრძნეს, რომ ამის გაკეთება, ინიციატივების დაყენების შესაძლებლობა მიეცათ. გაქვთ თუ არა კონკრეტული მოკვლევა ჩატარებული ან ანალიზი გაკეთებული, რამდენ სოფელში ჩაერთო მოქალაქეები იგივე პრიორიტეტების განსაზღვრის დროს და რამდენად აქტიურები არიან ისინი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის განხორციელების დაგეგმვის დროს? ეხლა ეს საკითხი ერთის მხრივ აქამდე ჩართულობის ხარისხი აღკარად გაიზარდა, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ იმ ინფორმაციით, რასაც ვიღებ, რაც შეიძლება უშუალოდ მოქალაქეები ჩართულობის ინსტიტუციურ მექანიზმებს. ეს ზაფხულში შევიდა ეს ცვლილებები გასული წლის. მუნიციპალიტეტებმა მიიღეს უკვე შემდგომ დებულებები, მაგალითად სამოქალაქო ფშეული საბჭოები და ყველგან უკვე შექმნილია სამოქალაქო ფშეული საბჭოები და ისინი ჩაერთვნენ უკვე 2016 წლის ბიუჯეტის შემუშავებაში, უფრო მეტიც რამდენიმე სამინისტროსაც კი მოაღწია თავის მოსრების წარმოსადგენად, ასე ვთქვათ, სხვადასხვა რაიონის საჭირო საკითხებზე. ხო, ფიქრობთ, რომ რადგან სამინისტრომდე მოაღწია, ესე იგი ადგილობრივ დონეზე ვერ მიიტანა თავისი სათქმელი საფუძვლიანად? არა, არის უკვე რაღაც გარკვეული საკითხები, რომელიც მუნიციპალიტეტის კომპეტენციაში არ არის, ასე ვთქვათ, და ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენციაშია და ეს პარტნიორობა ჩვენ დავინახეთ. რაც შეეხება სოფლის საბჭოებს, ამის დებულებებით მუნიციპალიტეტებმა მოამზადეს და მიიღეს გასული წლის ნოემბერ-დეკემბერში. ეხლა სოფლის ხარდაჭერის პროგრამის დადგენილება მთავრობა მიიღო და ფიქრობთ, რომ ეს პროცესი ხელ შეუწყობს, რომ უკვე გაზაფხულიდან ეს ინსტიტუტი სამოქმედოს ქვეით. თქვენ საზოგადოებრივი საბჭოების შექმნაზე საუბრობთ, მაშინ როდესაც ცვლილებების პაკეტები მზადდებოდა, ერთ-ერთი მთავარი ჩანაწერი იყო სწორედ საზოგადოებრივი საბჭოების შექმნის ინიციატივა, რაც პრინციპში მოწონებული იყო და ხარდაჭერილიც იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში მივიღეთ კოდექსი, სადაც საზოგადოებრივი საბჭოების არსებობა უკვე ამოღებული იყო და ჩანაცვლდა სხვა მექანიზმით. რატომ მოხდა ეს ამ ჩანაწერის ამოღება და ხარ ფიქრობთ, რომ საჭირო იყო პირიქით მოქალაქეების ჩართულობის გაზრდისთვის ასეთი ინსტიტუტების შექმნა და ხელშეწყობა? გეტყვით, რომ თვით ევროსაბჭოც კი და მისი ექსპერტები, როცა მათთან თანამშრომლობდნენ, ხშირად
და რომ ყველაზე უფრო კომპლექსური დისკუსიების, პოლიტიკური დისკუსიების თემა არის თვითმმართველობის თემა ბევრ ქვეყანაში და ყოველთვის როცა ჩანაფიქრი გაქვს რაღაცა, ის სახელმწიფოებას განიცდის პოლიტიკური შეთანხმების დროს და საზოგადოებრივი განხილვების დროს. ანალოგიური წარმატებით არასამთავრობო სექტორიც ამზადებს ეს დოკუმენტს, თავდაპირველი და ბოლო ვარიანტი 11-ს განსხვავდება. თუმცა მე ვფიქრობ, რომ უფრო გაზვიადებული აქვს საზოგადოებრივი საბჭოების კომპონენტი, რომ მან თავი არის სოფლის კრება, აქცენტი გადატანილია სოფლის კრებაზე და დავაკვირდეთ როგორი მუშაობს ეს სოფლის კრეები, როგორი მუშაობს რჩეულის ინსტიტუტი. იქ იყო უბრალოდ გარკვეულ სოფლებში თვითონ სოფლი შეიძლება გადაეწყვიტა და ერთი რჩეულის მაგივრად რამდენიმე ადამიანი საზოგადოებრივ საბჭოთ აერჩია. ეს კომპონენტი ამ განხილვების შედეგად ამოვარდა, მაგრამ ძალიან დაანჩინე ყველა კომპონენტი დარჩა აბსოლუტურად და შესაბამისად დავაკვირდეთ ჯერ ამუშავდეს ეს მექანიზმები და შემდგომ რა ტრანსფორმაციას და რა ცვლილებებს გამოიწვევს, ამას უკვე დავაკვირდებით. თუმცა მაშინ როცა ამბობთ, რომ საზოგადოების ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპში ყველაზე მთავარი მონაპოვარი მაქსიმალური გამჭვირვალობის და ვერტიკალის ცვლილებისთვის, ალბათ მნიშვნელოვანი იქნებოდა კოდექსის ამოქმედების თანავე ყოფილიყო თუნდაც სოფლის კრების ფორმით ეს ინიციატივა. რატომ 2 წელი გავიდა და არ არსებობს ჯერ ეს სოფლის კრებაც? აი, უნდა დაუკვირდეთ როგორი მუშაობს და რატომ გაჭიანურდა? მე მინდა შეგახსენოთ ეს პროცესები როგორ წარიმართა. როდესაც კოდექსის მიღება ხდებოდა, იქ იყო რამდენიმე თემა, რომელზეც ვერ ხდებოდა საბოლოო, ასე ვთქვათ, შეთანხმების მიღწევა. ამიტომ ჩვენ, რადგან არჩევნები ახლოვდებოდა, მთელი ფოკუსირება გავაკეთეთ უშუალოდ მუნიციპალიტეტზე და მუნიციპალიტეტის ფუნქციის შესრულებაზე და შესაბამისად დროებით გადავდეთ, ასე ვთქვათ, მოქალაქეთა მონაწილეობის კომპონენტი სხვა კომპონენტებთან ერთად, თუმცა შემდგომ დაუბრუნდით ამ საკითხს და უკვე შესაბამისი კარი შეივსო სრულიად ხელახალი რედაქცია გაკეთდა ამ კალის, რომელიც მოქალაქეთა მონაწილეობას ეხება, რომელიც განსაზღვრულია სამოქალაქო ურთიერთობათა საბჭოები, პეტიციები, სოფლის კრებები, საჯარო ინფორმაციის გამოქვეყნება და ბევრი სხვადასხვა ფორმები. ფაქტიურად ინფორმატა უმრავლესობა რაზეც კონდა კოდექსის განხილვის დროს, მაგრამ არასაკმარისი დრო იყო დისკუსიების წასაბათად. მათი დიდი ნაწილი, ასე ვთქვათ, ასახული იქნა შემდგომ უდრო მოგვიანებით და ფაქტიურად დღეს უკვე არსებობს ამის სამართლებრივი ბაზა, როგორც კანონის დონეზე, ასევე კანონქვემდებარე აქტ ის დონეზე მუნიციპალური აქტების სახით, რათა ეს საკითხები ამოქმედეს და აქ მე სამოქალაქო საზოგადოებას პირიქით შეუტრიალებდი საკითხს, რომ დღეს ამ კანონში არსებული ნორმების ამოქმედება არის ძალიან საშუალო საქმე და ამაში სამოქალაქო საზოგადოების როლი არის განუსაზღვრელი. ამას ცენტრალური აღმასრულებელი ხელისუფლება ვერ გააკეთებს, რომ ასე ვთქვათ, მოქალაქეთა აქტიურობა, საინიციატივო ჯგუფების წარმოჩენა შეუწყოს ხელი და ასე პირიქით. სწორედ ეს მინდოდა მე. სამოქალაქო სექტორი უნდა იაქტიუროს განსაკუთრებით რეგიონებში. რამდენად არის შესაძლებელი, რომ სამინისტრომ თუნდაც ტექნიკური რეგლამენტი მიიღოს ან რაიმე ტიპის დოკუმენტი, რომ საზოგადოების ინფორმირებას შეუწყოს ხელი, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ ეწყობა საჯარო განხილვები, იგივე ბიუჯეტის საჯარო განხილვა, სადაც მოქალაქეების აქტიურობა არის საკმაოდ დაბალი. ხო არ ფიქრობთ, რომ ეს ნაკლები ინფორმირების შედეგია? იმიტომ რომ მოქალაქეებმა არიან, არის მუნიციპალიტეტები, სადაც მოქალაქეებმა დღემდე არიციან, რომ საკრებულოს ხდომები არის საჯარო და მათ აქვთ ამ ხდომებზე დასწრების უფლება. რა შეიძლება მოქალაქეების ინფორმირებისთვის გაკეთდეს? გეთახმებით, ჩვენ ამ ხრივ მუშაობთ. მე მინდა გითხრათ, რომ თვითონ ის დებულებები, ტიპიური დებულებების ნიმუშების, ანიმუშო დებულებები სამოქალაქო ჩეულთა საბჭოებთან მიმართებაში ჩვენს მიერ იქნა მომზადებული, ჩართული იყო არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, მათ შორის ხარდაჭერა გაგვიწია ფონდბაღია საზოგადოება საქართველოს და მე მინდა მას მადლობა მოუხადო და ეს დოკუმენტები ძირითადად მუნიციპალიტეტებს მიიღეს ნოემბრის და დეკემბრის თვეში. ეხლა ჩვენ ვაკეთებთ მოკვლევას და დავასრულებთ უახლოეს დღეებში, როდესაც შევისწავლეთ სად რა სიტუაცია უკვე გამხრივ, ანუ სად რა ინიციატივო ჯგუფები, სად სამოქალაქო ჩეულთა საბჭოების მუშაობის შესახებ და ამ შევქმნით ამ ბაზას, გავაანალიზებთ და ალბათ უკვე უახლოეს მომავალში ჩვენ დამატებით ძალისხმევით მივართოთ ინფორმირებას. თუმცა მინდა გითხრათ, რომ არასამთავრობო და სამოქალაქო სექტორის როლი გაცილებით დიდია ამ სფეროში, ვიდრე ცენტრალური ხელისუფლების როლი. ალბათ ჩვენ რაც შეგვეძლო ჩვენ საკანონმდებლო ჩარჩოები შევქმნით, ამის იმპლემენტაციაში ძალიან დიდია როლი სამოქალაქო საზოგადოების. თუმცა თვითონ თვითმმართველობასაც დიდი პასუხისმგებლობა აქვს, რა თქმა უნდა, ვთქვით, რომ სამოქალაქო საზოგადოება არასამთავრობო სექტორი, მაგრამ თვითონ თვითმმართველობა. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტის გამგებელი და მე დაინტერესებულია, თქვენ შეგიძლია ჩახვიდეთ რუსთავში, რომელმაც ფაქტობრივად ეს პროცესი რჩეულების არჩევისა ფაქტობრივად ძალიან აქტიურად მიმდინარეობს და ფაქტობრივად ეს მოდელი საკმაოდ კარგად ამოქმედდა რუსთავში.
სხვა მუნიციპალიტეტების მაგალითი არსებობს გურიაში, იმერეთში. მიმდინარეობს მუშაობა, მაგრამ ეს ხო არ არის, ეს არის პროცესი, გრძელვადიანი. ჩვენ საბჭოთა კავშირიდან გამოვედით, მე მქონდა საბჭოთა რთული პერიოდი, რომელიც ძალიან ბევრი რაღაცით გავდა საბჭოთა პერიოდს და შესაბამისად ასე ერთი ჯადოსნური ჯოხი რომ უცებ ჩვენ შევიქნათ ადგილობრივი დემოკრატიის რაღაც ოაზისები შევიქნათ, არ არის. არის ამთავრობოს სექტორი, როდესაც შეაფასა ყველა ის ცრება, ერთ-ერთი ხარვეზი ასევე დასახელდა უფლებების დელეგირება, ანუ უფრო მეტი დეცენტრალიზაცია, უფრო მეტი უფლება მოსილება ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს და უფრო მეტად დამოუკიდებელი ხარჯვა ბიუჯეტის. რა ცვლილებები გეგმება თუ არა საერთო ცვლილებები და რა იგეგმება მართლაც? ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. დავიწყოთ იმით, რომ ჩვენ როცა კოდექსი მივიღეთ, იქ არ ქონდა ამოცანა, რომ ნუსხა გაგვეზარდა უფლებების, იმიტომ რომ დღეს რაც უფლებებიც აქვს, ამ უფლების განხორციელების რესურსები უნდა შევექნა პირველ რიგში. ამიტომ კი რაღაც კომპეტენციები დაემატა, მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი წარმომადგენლების თემა და სხვა თემები. ანუ ეს ამოცანა შესრულდა. მეორე ამოცანა იყო, რომ ხშირად წინააღმდეგობაში მოდის დარგობრივი კანონმდებლობა თვითმმართველობის კოდექსთან. ანუ კონკრეტული ფუნქციები არის, სადაც უნდა გამიჯნოს რა არის საკუთარი, რა არის დელეგირებული. სწორედ ამ მიზნით ჩვენ დავასრულეთ სწორედ 170 კანონში ცვლილება, ეს მალი პაკეტი. მინდა გითხრათ, რომ აი სწორედ დღეს გადაიგზავნება ის მთავრობის თომაზე განსახილველად. ანუ ეს არის დარგობრივი კანონი ჯანდაც სფეროში, სოციალურ სფეროში და ასე შემდეგ, ყველა სფერო, კულტურის სფეროში, განათლების სფეროში, სადაც კაფიოდ გამიჯნება ფუნქციები, რომ ხშირად იყო კანონში ჩაწერილი, ეს გააკეთოს მუნიციპალიტეტს, ეს გააკეთოს. არა, ეხლა იქნება კაფიოდ ყველა ფუნქცია, ან არის საკუთარი და არის ორგანულ კანონში, თვითმმართველობის კოდექსში, ან არის დელეგირება თავისი შესაბამისი მექანიზმი. მათ შორის ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს სიახლე, მაგალითად, სკოლის მოვლენპატრონობასთან დაკავშირებით ეტაპობრივად მოხდება დელეგირება მუნიციპალიტეტებზე. მუნიციპალიტეტებს გაუშვებათ უფლება კულტურული მემკვიდრეობის ობიექტების დელეგირება მოხდეს კულტურის სამინისტროდან და ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი სიახლე არის, რომელიც ალბათ როდესაც უკვე მთავრობის თომა განეხილავს უახლოეს მომავალში და პარლამენტში გადაიგზავნება, მე ამაზე გვექნება შესაბამისი ინფორმაციის გავრცელება. ფაქტორია ფინანსური რესურსი, ფინანსური შეხება, ფინანსური. ჩვენ დავიწყეთ ფინანსური დეცენტრალიზაციის გარკვეული პროცესი, კერძოდ წელს უკვე 1 იანვრიდან საშემოსავლო გადასახადის გარკვეული კომპონენტი, კერძოდ მეწარმე ფიზიკურ პირთა საშემოსავლო გადასახადი შეება მუნიციპალიტეტებს. ეხლა ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ 2017 წელს და კიდე დამატებითი საკუთარი შემოსავლები გაუშვეს მუნიციპალიტეტს. აქ ვართ გარკვეული პრობლემის წინაშე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მუნიციპალიტეტში საკუთარი სახსრები და ადმინისტრაციული ხარჯები ზომაზე მეტი ხარჯება, იცით რომ მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არსებული აიპები და ამ შემდეგ ტრადიციულად იყო ხოლმე გაბერილი ადმინისტრაციული ხარჯები, ამიტომ ეხლა მიდის ასეთი პროცესი, რომ ჩვენ მოვახდინოთ ერთი მხრივ მოვაქციოთ რაღაც გარკვეულ ჩარჩოებში, რომ ეს ხარჯები წაიმართოს უფრო კომპეტენტ კაპიტალურ პროექტებზე, პროგრამული ხარჯები იყოს და არა ადმინისტრაციული ხარჯები და მეორე მხრივ გავზადოთ საკუთარი შემოსავლები. შესაბამისად წელს იყო პირველი ნაბიჯი საშემოსავლო გადასახადს, მე მინდა გითხრათ, რომ ასეთი ტიპის ნაბიჯი ფისკალური დეცენტრალიზაციის 2007 წლის მერე არ გადადგმულა. პირიქით 2007-8 წელს მოხდა ცენტრალიზაცია, მოგებიზდა საშემოსავლო გადასახადს, პირველი ნაბიჯი გადაედგა, 2017-ში შემდგომი გადაედგება და ასე შემდეგ. ანუ ფისკალური დეცენტრალიზაციის ხარისხი უნდა გავზარდოთ. დღეს მაგალითად ჩვენ რეგიონული ფონდიდან აი გასულ ორ კვირაში გამოყავით კაპიტალური პროექტებისთვის, გზებისთვის და სოფლის წარმომადგენლებისთვის და საბავშვო ბაღებისთვის დაახლოებით 175 მილიონი ლარი, რომელიც მიზნობრივად მიდის. გაცილებით სწორი იქნება თვითმმართველობის ფილოსოფიიდან გამომდინარე, რომ ეს ფული მუნიციპალიტეტს თვითონ ქონდეს, თვითონ გადაწყვეტოს. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს გარანტია, რომ ეს ფული მთლიანად წავა კაპიტალურ ხარჯებს და შეიძლება გაზარდოს ადმინისტრაციული ხარჯები. ამიტომ ჩარჩოებია შესაძლებელი. ანუ მონიტორინგის, კონტროლის მექანიზმის გულის ხმობ? კონტროლის არა, კონტროლის არ შეიძლება. აქ არის საუბარი ჩარჩოები, რომ მაგალითად არ შეიძლება, რომ საბავშვო ბაღის ადმინისტრაციის რაოდენობა და ბავშვების რაოდენობა ერთ ეგივე იყოს. სტანდარტები, ხო, სტანდარტები უნდა იყოს, მომსახურების გაწევის გარკვეული სტანდარტები უნდა იყოს და ამაში უნდა ჩავედი. ანუ იმდენად ალოგიკური რაღაცეები გვაქვს, სადღაც რომელიღაც მუნიციპალიტეტში გვაქვს აიპი, რომელშიც არანორმალურად ბევრი ადამიანი მუშაობს, ხო, ეს პრობლემატურია. ეს თანდათანობით თვითონ მუნიციპალიტეტი მიხვდება ამას და ამიზნით გარკვეულ ცვლილებებს გვეგმობთ, ნაწილი დაწყებული გო კამ პაკეტში შედის რაღაც ცვლილებები და მოკლედ ამ გაზაფხულზე ბევრ ცვლილებას ვაკეთებთ, რომელიც რაღაც
დავარეგულირებთ გარკვეულ თემებს. ანუ ეხლა მიდის იმ ჩარჩო კანონი იყო თვითმმართველობის კოდექსი და ეხლა ჭირდება დარეგულირებას გარკვეულ ნიუანსებს და იმ დეტალების და ნიუანსების დარეგულირებით ეხლა დაკავებული. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო ის ქონება, რომელიც არის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, მაგრამ არის საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს საკუთრებაში ან სხვა სამინისტროს საკუთრებაში. აქვე ინიციატივის თანახმად განიხილებოდა ამ ქონების გადაცემა თვითმმართველობისთვის. რა ეტაპზე არის ეს ინიციატივა? იქ არის გარდამავალდებულებაში მოცემული, რომ მიწასთან დაკავშირებით, უპირველეს ყოვლისა სასოფლო მიწასთან დაკავშირებით 2017 წლამდე უნდა ეკონომიკის სამინისტრო და იუსტიციის სამინისტრო მოამზადოს ამ მიწის გადაცემის გეგმა და მექანიზმები და ამაზე მუშაობა და იქნება წარმოდგენილი. აჭი ხება ურბანული მიწა, ანუ არასასოფლო მიწა, ის არის მუნიციპალიტეტის ქონება, რომ დარეგისტრირება, უნდა მოახდინოს, ანუ უნდა დასვას ეს საკითხი. და აქ მაგალითად არსებობს ქუთაისის მაგალითი, რომელმაც საკმაოდ დიდი მოცულობა არასასოფლო მიწისა დასვა ეკონომიკის სამინისტროს წინაშე და გადავიდა, დარეგისტრირდა როგორც მუნიციპალური საკუთრება. ანუ აქ არის მუნიციპალიტეტის აქტიურობა, იმიტომ რომ გარკვეულ პროცედურებს მოითხოვს. ეს არ არის უბრალოდ მიწის აღება, იმიტომ რომ იმ მიწის ქვეშ შეიძლება არსებობდეს კაბელი, ამიტომ იქ არის ჩართული ენერგეტიკის სამინისტრო, შეიძლება არსებობდეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, შეიძლება იყოს ჩართული კულტურის სამინისტრო. ეს პროცესი ცოტა ხანგრძლივია, ვინც აქტიურად მუშაობს ურბანული მიწის. ანუ იმის მაგალითად, რომ თვითონ მუნიციპალიტეტის ინიციატივაზეა დამოკიდებული რამდენად? კანონმა ურბანული მიწა უკვე გამოაცხადა მუნიციპალიტეტის საკუთრებას ფაქტიურად. შესაბამისად, აქ არის დარეგისტრირებაზე, რომ დარეგისტრირდეს მუნიციპალურ საკუთრებას. ამისთვის პროცესი უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ ეს გითხარით, რომ ბევრი ტექნიკური პროცესურა გასავლელი, ეხლა სადღაც თუ მიწის თავზე გადადეს მაღალი ძაბვის სადენები, ვთქვათ, ენერგეტიკის სამინისტროს შესაბამისი ჩართულობის გარეშე ეს პროცესი ვერ მოხდება, ხო? ანუ ეს მოითხოვს ტექნიკურ დროს. ვინც მოინდომა, აი არის ასეთ მაგალითი, გითხარით ქუთაისი, ფაქტიურად ასეთი მიწების დაახლოებით 25% უკვე გადაცემული აქვს და დანარჩენზე პროცესი მიმდინარეობს. და რა შეეხება სოფლის მხარდაჭერის პროგრამების მიმდინარეობას? რამდენად ხართ კმაყოფილი ამ პროგრამაში საზოგადოების ჩართულობით და თვითონ ამ პროგრამის ეფექტურობას როგორ შეაფასებთ? თქვით, რომ სოფლის მხარდაჭერის პროგრამას აქვს პრობლემები, იმიტომ რომ ხშირად ეს კრებები არ იყო ისე ჩატარებული. ფიქრობთ, რომ აი ახლა უკვე წელს უფრო მეტად ახალი მექანიზმები რახან ჩაიდო სოფლის კრებების, ფიქრობთ, რომ უფრო ეფექტური გახდება ეს პროგრამა. მაგრამ იმისთვის, რომ ამ კრებაზე საზოგადოება მივიდეს, იმიტომ რომ მოქალაქეების ჩართულობის გარეშე ამ იგივე სურათი იქნება, რაც იყო წლების წინ. კი ბატონო, ზოგან არის აქტიურობა, ზოგან არა და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წელს ნაწილი კრებები უკვე იმ პროცედურების მიხედვით ჩატარდება, რომელიც კანონშია ჩადებული, რომელიც ავტომატურად გულისხმობს მოსახლეობის შესაბამისი რაოდენობის. უფრო კონკრეტულად რა თქვა ეს პროცედურები საზოგადოებამაც გაიგოს? ეს პროცედურები არის, რომ იქ უნდა იყოს სოფელში რეგისტრირებული აღმოჩენილის არანაკლებ 20% და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ეს რაღაც მექანიზმები ჩაერთვება. უმეტეს ეხლა წელს არ იქნება ყველგან სავალდებულო ეს, იმიტომ რომ სიახლეა და სიახლე 36-ში სოფელში ერთად თუ გახორციელდება, ანუ მას ექნებათ ალტერნატივა. თუმცა ყველა სოფელში ყავს გამგებელს წარმომადგენელი და შეუძლია ამ ინიციატივის განხორციელება. ასე მარტივი არ არის, იმიტომ ეს პროცედურები, იქ არის პირადობის მოწმობების თემა, ბევრი თემაა და ჩვენ ახლა არ უნდა მივიღოთ, ანუ ყველაზე ცუდი რაც შეიძლება გავაკეთოთ, ცვლილებების გარდამავალი ეტაპი ისე განვახორციელოთ, რომ მოგიწვიოს მე უკან დაბრუნება. ამიტომ უკან დაბრუნება რომ მოგიწვიოს, აი ჩვენ მაგალითად იგივე რეგიონში გასახოცელი პროექტების ფონდით. წავედით ეტაპობრივად, მაგალითად გასულ წელს რეგიონის სამოქმედო გეგმაში პროექტები უნდა ყოფილიყო შესული ისე დაფინანსებულიყო, მაგრამ წელს უკვე გამორიცხულია სამოქმედო გეგმაში თუ პროექტი არ არის იმის დაფინანსება. ანუ იყო თავიდან ასე ვთქვათ რბილი ვარიანტი, გადავედით ეტაპობრივად მივედით რაღაცამ. ასევე არის აქაც. ეხლა ჩვენ რო ვთქვათ რომ 3600 სოფელში ამ ახალი კანონის მიხედვით ჩატარდეს, ეს შექმნის პრობლემებს, ანუ ამ პროექტების განხორციელებაში. ამიტომ ეხლა იქნება ნაწილობრივი ეს პრინციპი იქნება გამოყენებული, ნაწილობრივი სხვა ფორმატი, ძველი ფორმატი და ეტაპობრივად ალბათ რომელ სოფლებში იქნება ახალი ფორმატი გამო? ან რომელ რეგიონებში? ეს მუნიციპალიტეტის გადასაწყვეტი იქნება, მას არჩევანი იქნება, რაღაც გარკვეული არჩევანი. ანუ თვითონ მუნიციპალიტეტი მიიღებს გადაწყვეტილებს ახალ ნორმით ხელმძღვანელებს თუ ისევ ძველი სტანდარტით? დიახ. ხო არ არის იმის საფრთხე რომ ყველა მუნიციპალიტეტმა აერჩოს ძველი სტანდარტი? მაგის საფრთხე თეორიულად ყველაფერს საფრთხე არის რა, მაგრამ ეს არის მოქალაქეებზეც დამოკიდებული და გითხარით კიდევ ერთხელ, საქართველოს 3600 სოფელში დემოკრატიას ვერც ერთი სამინისტრო და ვერც ერთი მთავრობა ვერ დაამყარებს ერთი ხელის მოქმედი.
სწორედ მაგიტომ არსებობს ადგილზე სამოქალაქო საზოგადოება, იმიტომ ყავთ მათ პარტნიორები საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ ამ საკითხებზე დასვან ეს საკითხები ყოველას წინაშე, მათ შორის მუნიციპალიტეტის წინაშე. თუმცა საერთაშორისო ორგანიზაციებზე მეტად ინფორმირებული მოქალაქე თვითონ სახელმწიფოს უნდა უნდოდეს, რომ ყავდეს და ამიტომ საინტერესო თვითონ სახელმწიფო რას განაკეთებს ამისთვის. სახელმწიფო ქმნის საკანონმდებლო ჩარჩოებს, გარკვეული კამპანიებით შეიძლება ჩაატაროს სახელმწიფო, მაგრამ მარტო სახელმწიფო ძალისხმევა, ვიცი საკმარისი არ არის ეს ძალიან ეს შეულებნებავია. გეტყვით რას გააკეთებს. წელს თუ ეს არის არჩევანის მიმართ, გაიცეთ ეს იქნება სავალდებულო მაგალითად. და იმას გააკეთებს და შესაბამისად ეს პროცესია, ეს პროცესი მიდის ასე ამდაგვარად, ხო? თუმცა მე ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რომ ამ სოფლის ხარჯის პროგრამაში ბევრი სხვა რაღაცაც არის გადასახედი, ეს 8 წელია ხორციელდება. კონკრეტულად რა საინტერესოა? არ ვიცი, მე ის ხშირ შემთხვევაში ამ პროექტების შერჩევის შემდგომ ამის ეფექტურობა მაგალითად შეიძლება უარი თქვა ზოგიერთი ისეთი პროექტის განხორციელებაზე, რომელიც უფრო მაღალი კვალიფიკაციის დაპროექტება ჭირდება და უფრო ხარისხიანი სამუშაო შესრულება ჭირდება და მაგალითად წარმომარაგებაში გვაქონდა ხშირად მაგალითები, როდესაც ეს პროექტები ცოტა კიდე საკმაოდ პრობლემური არის, ამიტომ ეხლა ჩვენ ვაკეთებთ წარმომარაგებაში შეხებ კანონს, რომელთაც დაფუძნდება მუნიციპალური საწარმოები, ერთობლივი საწარმოები და სოფლის წარმომარაგებას დღეს პატრონი არ ყავს. ამ კანონის მიღების შემდგომ სოფლის წარმომარაგებას გაუჩნდება პატრონი მუნიციპალიტეტის სახით, შესაბამისი კომპანიების სახით, რომლის დაფუძნებლებიც იქნებიან მუნიციპალიტეტები. ქობულეთში არის რამდენიმე სოფელი, სადაც სწორედ ამ სოფლის მხარდაჭერის პროგრამით გააკეთდა წყალმომარაგების სისტემა, მაგრამ მოსახლეობას ყოველ ზაფხულს აქვს ისევ წყალმომარაგების პრობლემა, იმიტომ რომ ყოველთვის პასუხისმგებლობა ვლინდება იმ კომპანიის, რომელმაც შეასრულა სამუშაობები, თუმცა ის პასუხისმგებლობას თავს არიდებს, მუნიციპალიტეტი არის უძლური და ასე შემდეგ, ასეთ ტიპის ხარვეზებზე რა სიტყვით. გეტყვით, წარმომარაგების თემა განსაკუთრებით სოფლად აბსოლუტურად იყო მოუგვარებელი. ინსტიტუციურად დღეს სოფელში ვინ არის პასუხისგებელი წარმომარაგებაზე, ფაქტიურად ეს ბოლო წლებამდე იყო გაურკვეველი. იგივე პრობლემა გზებთან დაკავშირებითაც. გზებთან დაკავშირებით მეტრაკლებად გარკვეულია, იმიტომ რომ არსებობს მუნიციპალური გზა და მუნიციპალიტეტი არის მასზე პასუხისგებელი. წარმომარაგებაზე ეს არის საჯარო ფუნქციაც კი აღარ იყო ბოლომდე, ფაქტიურად ისეთი რეფორმები ჩატარდა 2000-იან წლებში. აქედან გამომდინარე, ჩვენ პირველ რიგში თვითმმართველობის კოდექსით ის გავხადეთ მუნიციპალიტეტის საკუთარი უფლებამოსილება, მაგრამ ეს რო განხორციელდეს მარტო ერთი მუხლის ჩარაწერი არ არის, ხო საკმარისი? ამიტომ მომზადდა კავპროექტი, სწორედ აქ ჰქონდა ჩვენ განხილვა ერთი კვირის წინ ზუსტად, სადაც ცემეკი წარმოდგენილი იყო, სხვა გარემოსდაცვის სამინისტრო, სხვა სამინისტროები, პირველი ვარიანტი უკვე ამ კავპროექტის გამოყენება ხელისწინებს. რომლითაც ხელი უნდა შეეწყოს იმას, რომ არ დაგჭირდეს ჩვენ არცეთი სოფელი, სადაც არ არის კომპანია პასუხისგებელი წყალმომარაგებას. დღეს ჩვენ 2000-ზე მეტ სოფელში საერთოდ არანაირი კომპანია არ არსებობს ლიცენზირებული კომპანია წყალმომარაგებას. და ამაში მუნიციპალიტეტების მიერ დაფუძნებული კომპანიები, ზოგიერთ შემთხვევაში ერთობლივი, ზოგიერთ შემთხვევაში ინდივიდუალური, ასეთ კომპანიების გზნობა წარმოა. ბათუმის წყალთან დაკავშირებითაც სხვა რიგებია ცვლილებები. არა, ბათუმის წყალთან დაკავშირებით არა, ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითია, სწორედ როცა მუნიციპალური კომპანია საკმაოდ ეფექტურად მუშაობს. თუმცა ერთ პერიოდი იყო განხილვა, რომ გადაცემულიყო საქართველოს მთავრობას და რაღაც განხილვა. ბევრი რამე შეიძლება იყოს, მე პირადად მაშინაც ძინაამდე ვიყავი და დღესაც ძინაამდე ვარ, აგზით დასვლის. მოკლედ რომ შევაჯამოთ, 2016 წლის განმავლობაში რა კონკრეტულ ცვლილებებს შეიძლება ველოდოთ თვითმმართველობის მიმართულებით? ჩვენ წელს ბევრი ცვლილებები გითხარით, რომ 150-მდე კანონის ფაქტში ცვლილება, ფინანსური რეგულაციები, რომელიც გარკვეულ დარეგულებას გამოიწვევს ამ IP-ების და შეფესების ცვლილებები, რომელიც დაკავშირებულია ფისკალურ დეცენტრალიზაციასთან, ფიქრობთ, რომ გარკვეულ ცვლილებებს, რომელიც 17 წელში უნდა მოხდეს 18 წელს იქნება, წყალმომარაგების კანონი ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც აგრეთვე მივიღებთ. ჩვენ ახლა მოამზადეთ უკვე და ესეც მთავრობის თომისთვის მსათ არის ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში ცვლილებები, იმიტომ რომ მაგალითად გარე ვაჭრობასთან მიმართებაში, უპატრონო ცხოველებთან მიმართებაში და სხვა თემებთან მიმართებაში ზოგიერთი ფუნქციები იყო არამკაფიო დალაგებული, მაგრამ თბილისს ჰქონდა, ბათუმს ჰქონდა, იგივე პარკინგის თემატიკა, სხვა მუნიციპალიტეტებს არ ჰქონდა. ეხლა ეს სისტემის, ამ სისტემის უნიფიცირება მოხდა, ამის ცვლილებების პაკეტი მომზადდა და ფაქტიურად ყველა მუნიციპალიტეტს გაუჩნდება უფრო მეტი ბერკეტი, რათა წესრიგი დაამყაროს სასფეროში. მიუსაფარი ცხოველები ახსენეთ, იგეგმება თავშესაბრებთან დაკავშირებით რაიმე ცვლილება, თუ რა ფორმით შეიძლება ამ პრობლემას შეშავოთ? ანუ ის ფუნქციები, რაც დღეს ხოლო თბილისს აქვს, ეს ფუნქციები ექნება ყველა მუნიციპალიტეტს ამ მიმართულებით. მას შემდეგ რაც ეს ცვლილებები დამტკიცდება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.